გამარჯობათ ხალხნო, აი ეს ველოსიპედი ვიყიდე, ველოსიპედი რა რამაა, შატუნებიანად და ამორტიზატორიანად. ეხა მაგაზე პირველ რიგში უნდა დავაყენო დისკები, თავის კამერიანად და ბორბლებიანად სულ ახლები რა, დისკებიც ახლებია და კამერებიც ახლებია და ბაგაჟიკებიც ახლებია, საბურავები. და მოდი რა, ეხა განახებთ როგორ გამოიყურება ეგ დისკები მაგ ველოზე რა. აი ეგეთი გოსტის ველოსიპედია, რამა უფრო სწორედ. და კაი, მოდი დავაყენოთ. აი ეს ერთი დავაყენე, უბრალოდ, ვახ, დამაგრება უნდა დავამაგრებ და მეორესაც დავაყენებ. მეგობრებო, ეგეთ წინა დისკი რა, ეხა მაგას მოვუჭერ და მთლიანობაში განახებთ როგორი გამოვა. და ეხა კარგად ვერ განახებთ, მაგრამ აი რო ავაწყობ, ნახავთ უკვე თქვენ თვითონ. რაღაცები უნდა გავუკეთო რა კიდე, აი მაგას მოხსნი და დავაყენებ რაღაცეებს. მოიხსნა ეგ მეგობრებო. ეხა მოდი საჭე და რაღაცები ვიპოვო, ჯობია მე და დავაყენებ. აი ეს სტემი ვუპოვე. ეს სტემი ვუპოვე და უნდა დავაყენო ეხა რა. მაგას გავწმინდო. აჰა, ეგეც მალე სტემიც გავშითე, კაროჩე, დავაყენე, კაროჩე. საჭეს დავაყენებ ეხა. ის ორი საჭე მაქვს, პროსტა არ ვიცი რომელი დავაყენო, ორივე ცუდია. ხო, აი ეს დავაყენე, ის არც ისე კაი იყო. ის მაინც ჯობია ეს. მაგას დავაყენებ, კაროჩე გრიფსებს დავუყენებ და განახებთ რა. შეიძლება ვაფშე ახალი საჭე ვუყიდო, მაგრამ ჯერ არ ვაპირებ და რო ვიყიდი განახებთ, რო დავაყენებ მაგასაც. ესე და всё რა, ეხა კაროჩე კარგად დავამაგრებ, მე ვიდეოს გავთიშო. გრიფსებსაც განახებთ. აუ, აი ეს გამომრჩა? მოიცა თავისი დავუყენო ესა. თუ არა, აქ რაღაცები ხა კაი. კაი, მაგას დავაყენებ ხო და კიდე რაღაცებს განახებთ ეხავე. აი, კაროჩე რული და სტემი დავაყენე რაღაცა და აი მაგაზე მაგრა ვიჩალიჩე იმენა, რა ქვია, ცებზე რა. ჯერ იქით ხო იმას ავქენი, მერე ატვიორკის ვცადი რა, ატვიორკა გადამიტყდა. და კაროჩე რაღაცნაირად მოუშვი რა ცოტა მაინც, თორე ძალიან მოჭიმული იყო და მასე არ შეიძლება. ხო და კაროჩე ეხა მზადაა რა, ბორბლებს დავბერავ რაღაცა. განახებთ როგორ დადის. უი, სკამი დამავიწყე, ხო, სკამსაც დავაყენებ. აუ, ამას რა ჭირს? ეგეთი მაქვს მგონი, კაი რაღაც ლამაზი და ნახავ აბა, ვიპოვი. ეს მოხსნი ეხა, აუ, ხელები რას მიგავს? ეგ როგორ მოხსნა ეხა? აუ, მაგას ბოლტიც არა აქვს? რო რა სჭირს? არა აქვს მე მგონი. შიგნით აქვს რაღაც, მაგრამ ეგ უნდა მოხსნა ეხა მე. კაი, მოხსნი. მოიცა. არა, მასე არა, ეხა მოვიტან რაღაცას. მე რო ვიჩალიჩებ და არ იხსნება. აი, მოიცა. აუ. всё. და აი მაგას დავაყენებ, ლამაზია მაინც რა, მოიცა. ხო, აი ეგრე ყინდება ესა. ნუ და რომელიც არ მიდის, ამიტომ სხვა უნდა ვიპოვოთ. არც ერთი არ წავიდა. და მე აი მაგას ვაყენებ რა, არ მაინტერესებს. ახ. იყო შენ რაღა გჭირს. всё, ეხა სკამს მოუძებნი და ეგ არა. აი ეს დავაყენე უეჭველი რა, თორე სხვა აი იმენა არ ყინდებოდა, უეჭველი ეგ უნდა დამეყენებინა რა. ცოტა ცუდია, მაგრამ რა უჭირს. ამას რა გაჭირს ბიჭო. აჰა და ეხა კაროჩე დავკეტავ. всё, კაროჩე ეხა განახებთ რა როგორ გავაკეთე. მე ვბერავ პაკრიშკებს, აი ველოსაპედი, მოპედი, მანქანა, ბურთი. ჩვენ გვინდა ველოსაპედი. ვახ. ეგ დაიწვა. გავთიშ. აუ, ჯდება. ეს დაიტენოს ეხა და განახებთ რა. ეყოფა ეხა 15 იქაც და ეგაა, თორე ჯდება. ეყოფა რა, ნახეთ როგორია. არა, არც ისე ძალიან გაბერილია, მაგრამ წავა რა. მეორეზეც ვაკეთებ. ელასტიკები და დავაი 15-ზე. ზე ავიდა და გაითიშა საწყალი. ეხა როგორ იყო, მიცა? კაი იყოს ეგრე. არაფერი მოუვა. კაროჩე, კაი ნორმალურად დაბერილი არის რა. ეხა ნახეთ რა ვქნათ. ეხა უნდა გავწმინდო კარგად. კაი, ეხა მაგას გავწმინდავ, მოიცა ეს მოხსნა დამავიწყდა თუ დამავიწყდა. კაროჩე განახებთ როგორ გამოვიდა რაღაცა რა. მაგარი ძერს კი ველოსიპედი კი გამოვიდა, მართლა კაია. ბოლოს მინდა რომ განახოთ რა როგორი გამოვიდა. აი მთლიანად ველოსიპედი რო ჩანდეს რა, ეგრე მინდა რომ ბოლოსში განახოთ. ეს ნახეთ. iPhone-ია. ეს არა არის, ეს უკან დავაბრუნოთ, წავედით. ეხა მაგას სატენზე დავდებ და მოვალ მე. მე დაგიბრუნდით ახალ გრიფსებით, თან მაგასაც დავაყენებ ეხა, მწვანეა პროსტა, მაგრამ არა უშავს. დავაყენებ და განახებთ ეხა როგორ იქნება რა. ეგრე არ შედის. ამიტომაც აქ უნდა ჩავასხათ, იცი რა. ეხა განახებთ. აი ესე ვაყენ, დაყენდი რა. გავაჭუჭყიანე, მაგრამ გაიწმინდება ეგ არა უშავს. აუ დაყენდი რა გჭირს შენ კიდე. კაი, კაროჩე, აი ეს უნდა ჩავასხათ რა, ეგ არის მაზუთი. ცოტა რა, ერთი წვეთი მაგაზეც და კარგად შევა და სო რა ეგაა. ეგაა დავაყენე რა, ეხა მეორესაც დავაყენებ. ჰა. ოპა, წავიდა. ვა, ხო, ველოსიპედო. ველოსიპედო სად მიდიხარ? აი ესე რა გავყვეთ, აი ესე გავყვეთ. მგონი მორჩა. არა. მაგაზე არ მithქვია მორჩა თქო, ანუ მიხვდით ალბათ ხო? აქაც ცოტა დავამატოთ, ახლა. ეგ არის მაზუთი. ცოტა რა ერთი წვეთი მაგაზეც და კარგად შევა და აი ბევრია ეგ ამდენი რატო გავაკეთე არ ვიცი, მაგრამ კაია. კაი. აი ესე აკეთებენ. მე აი ესე იღებ. ამას ხო ხედავთ? აი ეს წავუსვე აქ, დავუსვე. შიგნითაც არის რა ბევრი, ეგ კაია. კარგი, უფრო კარგად ჩაეცმევა. აუ, ერთი ხელით რატო ვერ ვაკეთებ? ვაწყე, გრიფსები დავაყენე. განახებთ რა როგორ არის მეგობრებო. ზადერთი არ არის აი ამ კბილანის გამო და ამ კბილანის გამო. მაგრამ მაინც არ უშავს და ხმაც კაი აქვს. ეხა ეგრე არ ისმის, მაგრამ განახებთ. კაროჩე, მწვანე ფერი არ მოუხდა რა, მოხსენი და ეს იასამის ფერი დავაყენე და აი მაგასაც ვაყენებ ეხა მეორეს. იმენა უნდა მოვხოდო მაგრად ეს. აგე ბოლტიც, ბოლტი კი არა და აი ესა, ვახ. აი ესე უნდა შეიწიოს. მაგას შევწევთ კაცო, ეხა აი იმას ავქნა და შეიწევა. დავაყენე, კაი გრიფსები არ მოძრაობს არაფერი, სულ ახლებია რა. ახალ რაღაცებსაც დავაყენებ, ეხა რულის ყიდვას ჩაიჩობ და ვაფშე ძერს კი იქნება მაგარი. ეხა კრილოსაც დავაყენებ თუ დაყენდა. მაგარი ამორტიზატორია, პროსტა აი სტიკერები უნდა მოხსნა რა, თორე ვაფშე არ უხდება აი. და ვაფშე მაგარი იქნება. მე მთლიანად განახებთ, მერე უფრო კარგად განახებთ რო გავიყვან გარეთ. ეს დავაყენე, აქ კრილო, უკანას მერე განახებთ როგორც ვაყენებ. ეხა აი ხამუთები დავაყენებ და განახებთ რა როგორი გამოვა. დავაყენე, მაგარი გამოდის, ეხა მაგერს წავაჭრი. ვახ, ვახ, ვახ. საჭირო სად წახვედი. აი ეხა მაგას გავჭრი აქ. აქაც ეგ არის მეგობრებო. ეხა უკანაც დავაყენებ და განახებთ რა, მაგარი გამოდის. ამი მოხსენი რო არ შემიშალოს რა და აი ეგეც ვაყენებ უკან კაროჩე და წინ მიყენია აი ეგეთი რა. კარბონის და აქ რაღაც სახატი არ ვიცი. აგერ თუ ჩანს და აქაც აი ეგეთი რაღაც ჯარისკაცური თუ რაღაცა არის რა, კაროჩე ფერები და დავაყენებ ეხა და განახებთ მაგასაც. ნელა იხოდება რა, აგე თუ შეამჩნიეთ, პიპკებიც დავაყენე. აი ეგეთ პიპკებიც დავაყენე, კაროჩე. აი ესენი გრივსები, აგე აქ მაგარი აი ხარისხიანი, რა ქვია, კრილოები. ანუ პლასმასის არაა რა, პლასმასა და რაღაცა არის შერეული, არ ვიცი რა, რაღაცნაირია. კაროჩე, ეხა მაგაც გავწმინდო ყველაფერს კარგად, გავიყვან გარეთ რა, კიდე რაღაცებს დავუმატებ თუ ნახავ რა. ვნახოთ აბა რა მაქვს კიდე და თუ გავუკეთებ რამეს განახებთ. მეგობრებო, არ ჩანს ეხა კარგად, მაგრამ ჩანს რა, ღამეა გარეთ და მაგიტო. კაროჩე, ყველაფერი კარგად მუშაობს, რა ვიცი. აი ეხა განახებთ მთლიანად, აი. აი ეგეთი გამოვიდა, ნახეთ რა მაგარია მართლა. იმენად ერთი რამ არა, აი იმენა მაგარი ველოსიპედია. ცოტა იგი გავაჭაჭყიანე პაკრიშკები, მაგრამ არა უშავს გავრეცხავ, აგე ეგენიც რა ქვია, პეროები. იმენა უხდება ეგ იასამისფერული. მარტო შკამია ცუდი აგერ მეგობრებო. ყველაფერი რიგზეა, მუშაობს, არაფერს არა აქვს შატკა, არაფერი არ შლის საერთოდ. აი დადის ჩვეულებრივად. ხოძზეა იმენა რა, მაგარი გამოვიდა. ეხა მაგას გავყიდი, დავდებ გასაყიდად. იმაზე TikTok-ზე და კაროჩე ნახეთ რა, მაგარი დისკები, აი ეგ დისკები ღირს მარტო აი თითო, აი ეს მარტო წინა დისკი ღირს 100 ლარი, უკანაც რავი 100 ლარი და რავი მაგარი რაღაცეებზე არის აწყობილი რა. გოსტის რამ, აუ ორიგინალი, აი ეს არის ეგ ცეტი ორიგინალი, რავი. ეგ დაჟანგული არ გეგონოთ, ის არის, რა ქვია, კრასკაა წასმული მოიცა, ხო კრასკაა რაღაცა წასმული რა. აი აქაც მაგასაც გამოვცლი მერე რა. ხო და მაგარი ველოა, აი მართლა მაგარი ველოა ოღონდ რა. ხმაც აგე თუ ისმის მგონი ხმა. ხო და რავი, აბა დავდებ ეხა TikTok-ზე და მანდაც ნახავთ რა. აუცილებლად გამომიწერეთ რა, აი არ უნდა გამოგცეთ ეს ვიდეო უეჭველი, გამოიწერეთ, დამაფოლოვეთ, გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო, რა ვიცი, გადააზიარეთ, იმენა ყველამ უნდა ნახოს ეგ რა. ყველამ რო ნახოს და მერე ბევრი ნახვა რო ექნება, რაღაცეებს გავათამაშებ რა. აი 200 ლაიქზე არა, მაგრამ 200 ლაიქზე თუ ავიდა რაღაცას გავათამაშებ.